ტოპ 5 ყველაზე ჩამოსხმა შესაძლებლობები Brawl Stars-ში. მეხუთეზე დამეხიოს პერლი, ანუ ამის ჰაიპერ ჩარჯი ისეთი შამბალობაა, რომ როდესაც გამოიყენებ მოწინააღმდეგეს მოგზაურობაში აგზავნი, შემდეგ დაბლა აფსავ რამოდენიმე წამით ცეცხლი ეკიდება, რომელშიც არავინაა შემსვლელი და ძალიან მალევე ქრება. უფასოდ არ ავიღებდი ამას ტრაცის მეტი არაფერია. მეოთხეზე ჩესტერის სტარ ფაუერი, რომლითაც წინასწარმეტყველი ხარ, ხედავ შემდეგი სუპერი რა გექნება, მაგრამ ვერ ხედავ როდის ჩაიჯვამენ ჩემი ჰეითერები, ხო და არც ისე ცუდი სტარ ფაუერია თუ ჭუჭუობები გევასება. მესამეზე გრიფი, რაღაცა გარშოკს ისვრი, რომლითაც მხოლოდ მინიმუმ ფეხი გაიჭრა და ყლეს ვერ მოგჭამს, ტრაკში გაიკეთოს 400 დემეიჯი, ჭუჭუწოველობის მეტი არაფერია შესანიშნავი აქ. მეორეზე შემომეხეს ბარლი, არ ვარგა არაფრად ეს რა სტარ ფაუერია, რომლითაც მხოლოდ დამატებით 200 დემეიჯს აკეთებ, ჯობსა თამაშმა ეს ბრაულერები გააძლიეროს, თორე აღარავის უყენია უკვე და ეტყლიები კიტლერები და ჰიტლერები ტვინს ტყნავენ უკვე. ბოლო დაგი, ცუდი სტარ ფაუერი არ არის აშკარად, მაგრამ მაინც ცუდია, ანუ შენიანი როცა კვდება შენი ჰოთ-დოგი ტრაკში უნდა გაუკეთო 100 მონო და როცა გაცოცხლდება ბოლომდე დაიხილები, მაგრამ მაგას ჯობია ტრაკში მე გავიკეთო კი არა და მე შევჭამო ჰოთ-დოგი რომ გადავრჩე.